გამარჯობი ქართველებო. ქრისტესთვის, ზვიადისთვის და საქართველოსთვის. მე ბოლოს აქ აქცია ჩავატარე. 29-30 მაისს და მე მაშინ გავაკეთე განცხადება, რომ შესაძლებელი იყო ვლადიმერ იმედაშვილისგან თუ სხვისგან რომ ჩემს ეგრეთ წოდებულ შკაფში და სოჩიკში თვითონ განახორციელებდნენ ასე ვთქვათ უკანონო მიერთებას და ამას დამაბრალებდნენ მე რომელიც მე დავაფიქსირე პოლიციაში და პატრულთან ერთანაც და ეს ვიდეოში ჩანს ზუსტად ასე მოხდა დღეს როგორ შეიძლება ადამიანი ორჯერ გაუპატიურო სიტყვაზე ხო ერთ და იგივე სურათი წარმოდგენი რომელიც ერთ სურათში საერთოდ არაფერი არ ჩანს და ვლადიმერ იმედაშვილმა დღეს თქვა რომ მე ვთვლი შენ დამნაშავედო მიიღო მან თავის თავზე აიღო სასამართლოს იმ ხარეს თითქოს მე დამიძახა მან რომ იმის თვითონ განხილვაზე ამ დროს ჩემ მიერ წარდგენილი დოკუმენტები საერთოდ არ შეხედა რა თქმა უნდა როგორ შეხედავდა თავიანთი გაკეთებულია იმოსხების გაკეთებულია და რა შეასახმე ხლა აი თუ ყველას გაგიჩნდებათ ეს სურვილი რომ გაიგოთ რა ხდება და რა შეასახმე თქვენ კარგად იცით და წინა გადაცემებიდან რომ 2015 წელს მე ეს შევიძინე თუმცა სადღაც 8-9 წლის განმავლობაში უჩივიან ჩემ ძმას რომელიც ხოლოს სულ სხვაგან და იმას მოიხსენიებდნენ აბონენტად და შესაბამისად მას ახტევიებდნენ და ის სასამართლო წესით იხდიდა და ასე ვთქვათ მასზე დავალიანება არ არის თუ ვალერი მიქავა არის აბონენტი და ის მოიხმარს ამ შუქს ბესო მიქავა რაშუაშია ამ შემთხვევაში ხო შესაბამისად თუ დაინტერესებული მხარე არის ვალერი მიქავა ასევე ამათ არიცოდნენ იმიტომ რომ საიდან უნდა ცოდნოდათ ბოლო სასამართლოზე მე თვითონ მოვითხოვე მოსამართლისგან რომ ჩემი ძმა გაინთავისუფლებიათ და ეს როგორც ჩემი საკუთრება ჩემზე აღეძრათ და ჩემზე ეჩივლათ კაცო მე წინამდე კი არ ვიყავი ხო და ასევე რა მინდა აღვნიშნო მე ყოველთვის ესენი ამათ შექონდათ სასამართლოში და სასამართლო წესით ვიხდიდით რაც ცივილურია რა თქმა უნდა ადამიანი არ იხდის შეგაქვს სასამართლოში და იხდის დღეს რატო დაჭირდათ ეს კარგად იცით თქვენ რა დაძაბული ურთიერთობაა დღეს კავკასიაში კერძოდ რა პროცესები მიმდინარეობს კარგად იცით შესაბამისად ამათ უნდოდათ ნაც ბანდას რომელიც აქ არის მოკალათებული და აეხლავე გაგაცნობთ ვინ არის აქ მოკალათებული ეს არ არის ჩემი დაწერილი წაგიკითხავ ყველა დოკუმენტს და გაჩვენებ რომ ამათ სურთ არეულობა იმიტომ მოვედი მე აქ მარტო და არა ხალთან ერთად რომ მარტო ჩავატარო აქცია ყოველგვარი პროვოკაციის გარეშე თუმცა ამის წინათ მე აქიდან რო გადამისამართე საბურთალოს რაიონში იქ სანამ პატრული მოვიდოდა ვიღაც ორი მოძველ ბიჭო ტიპები მოვიდნენ რომელიც ვიდეოში ჩანს და დაიწყეს ბლატაობა და ასე ვთქვათ არ მომცეს იმის საშუალება თავის თუმცა მე დამთავრებული მქონდა უკვე აქცია და ჩემი საქმელი ნათქვამი მქონდა მაგრამ რასაც ვამბობდი წინათ რომ აი მათ მოახდინეს პროვოცირება დიახ როდესაც სკოული იყო მე აქ აქციას რომ მართავდი სკოულმა მე შუბლი გამიხეთქა და აგერმა ნაკერები მწვალი ხალხი მომიგზავნა აქა. ეხლა მე მოგახსენებთ მე თქვენ რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. სადაგზა. ეს არის დავით ქართველიშვილის მიერ გამოქვეყნებული სტატია, საჯარო სტატია. ქართველიშვილი 2008 წლის ომის შემდგომ სააკაშვილის რეკომენდაციები რუსეთის სპეცსამსახურების კადრებით გაჟღენტილი სსს თელაში საკვანძო თანამდებობებზე ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები და მათი პოლიტბიუროს ოჯახის წევრები დანიშნეს. არანაირად არ მიკვირს, რომ 2008 წლის ომის შემდგომ მიხეილ სააკაშვილის პირადი რეკომენდაციების საფუძველზე რუსეთის სპეცსამსახურების კადრებით გაჟღენტილი ორგანიზაციაში საკვანძო თანამდებობებზე აყვანილი იქნენ ნაციონალური მოძრაობის მთელი რიგი აქტივისტები და მათი პოლიტბიუროს ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრები. წერს სოციალურ ქსელში ექსპერტი დავით ქართველიშვილი.
Experti sakvat tamamdeobze danishnul dagvarebs akveqlebs. Misi tkmit tamamdeobze danishnen kote kobzirize SSS Telazis energo gasaghebis samsakhuris uprosi Shalva Esakia sainformatsio tekhnologiis samsakhuris uprosi Irakli Kandelaki dagegmarebisa da sasatsqobo meurneobis samsakhuris uprosi Kivi Khetaguris sameurneo uzrunotqobis sektoris khemdvaneli qopili energetikis ministri da natsionalebis ert-erti tavari partiuri Molaris da Aleko Khetaguris mama, Tamar Managaze, administrațiuli Samsakhuris uprosi, Amiran Meskhishvilis Deidashvili, Leila Chergoleishvilis gare, Servis Samsakhuris uprosi, Giga Bokeria Sidedri da, ase shemdeg, ai rato ar modian, batonebo ak natsebi, da rato ar gaizahian, rusebo tsadit akidano. Ehla, misi tkmit SSS Telazis, rusuli kapitalit investirebuli kompania, kompania da, გაწევრიანებული რუსეთის კომპანია ინტერაოს ფინანსურ ჯგუფში და ახორციელებს თბილისის ელექტროქსელის მომსახურების ექსპლუატაციას. Შაბათ დღეს საქმე თუ არ გაქვს, შენ დროს მტერი მაინც დაუტმეო. Არ ვიცი, შეიძლება ვინმე სადმე ეგეც აქვს ანდაზა დაწერილი. Მე კი სურვილი გამიშთა პოლიტიკური მოწინააღმდეგების ბანაკის წინა საარჩევნო კომპანიაში ჩემი მოგზავლებული წვლილი შევიტანო. Აი ასეთი აი ასე სულელურად გადათარგმნა Google Translate-მა ქართული ანდაზა, ჩემი შენ გითხარი გული მოგიკალიო. Ასე ხდება ხოლმე, როდესაც ჭეშმარიტებისა და შენ შორის ლინგვისტიკური ტექნიკური შუამავალი ჩდება, ამიტომ საჭიროდ ჩავთვალე მცირე ფხილების ჩატარება, მხოლოდ ერთ მათგანს ძალიან საინტერესო მაგალითზე. Მაშ ასე, პუტინი და მისი ქართველი მეგობრები ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, განხილვის ობიექტი SSS Telazia. გახსოვთ ალბათ დავით უსუფაშვილის ადმი ნაცების ძირითადი. Ძირითადი ბრალდების ნარატივი 9 აპრილის შემდეგ საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის რიგებში გაწევრიანება გახსოვთ ალბათ თქვენ, კარგად, როდესაც უსუფაშვილი მა 9 აპრილის მერე შევიდა კომუნისტურ პარტიაში და დღეს თვითონ მოაქ ოპოზიცია და პატრიოტთა თავი ბრჭყალებში, რა თქმა უნდა. Გავიხსენოთ, რომ SSS Telazis წარმოადგენს რუსული კაპიტალით ინვესტირებულ კომპანიას, რომელიც გაწევრიანებულია რუსეთის კომპანია ინტერაოს ფინანსურ ჯგუფში და ახორციელებს თბილისის ელექტროქსელების მომსახურებას, ექსპლუატაციას. კომპანიის უშიშროების დირექტორად 2012 წლიდან მუშაობდა ყოფილი კაკებესა და სომხეთის სპეცსამსახურის მაღალ ჩინოსანი თადარიგი გენერალ-მაიორი ლევან სტეფანიანი, რომელიც აღნიშნული თანამდებობაზე დაინიშნა თავისი ორატორისა და მეგობრის ინტერაოს უშიშროების ბლოკის ხელმძღვანელის ფსბ-ს გენერლის კუზნეცოვის რეკომენდაციით. Განსახილველ პერიოდში SSS Telazis ფინანსური დირექტორი მუშაობდა ალექსეი ბალჩუგოვი, რომლის შესახებ თავად ლევან სტეფანიანი თანამშრომლებში ავრცელებდა ინფორმაციას, რომ ამ ბალჩუგოვის მამა ასევე ფსბ-ს გენერალია. აი სულ ფსბ და ისინიზა და რატო უფერდა ქა და სხვათა შორის ვლადიმერთან რო საუბრობდი, ვიღას ტიპი აჩქებიანი შემოვარდა და უთხრა ამას რაზე ლაპარაკები, ამდენს კაცსა ადექი და დაწერეო, რა შეჭირდება ამას განხილვაო. როცა ვკითხე სახელმწიფო გვარი, რა თქმა უნდა არ მითხრა, გამეჭიმა ვითომ ძველი ბიჭივით. Vai, de da, თქვენი თავი მანახა მე სადაც საჭიროა და საკუთარ ოთახში ხართ მაგრები. Მე არაინარად არ მიკვირს, რომ სწორედ 2008 წლის ომის შემდგომ მიხეილ სააკაშვილის პირადი რეკომენდაციის საფუძველზე რუსეთის სპეცსამსახურების კადრებით გაშენთილი ორგანიზაციაში საკვაწო თანამდებობზე აყვანილი იქნა ნაცნობ მოძრაობის მთელი რიგი აქტივისტი, მათი პოლიტიკურის ოჯახის წევრები. Am ხევის დღეს აშშს და ევროპაში მოღვაწე მოქმედი თუ ყოფილი მაღალჩინოსების სახელით საქართველოს ხელისუფლებას პუტინიზაციაში ადანაშაულებ. Თუ ვინმე შეუძლია Google-ი თასრეების გარეშე ნაცების ლობისტებს და ზემოთ მოყვანილი ქართული ანდაზის არ იყოს, გააგებინოს წერს დავით ქართველიში Facebook-ის საკუთარ გვერდზე. Ეხლა მე წაგიკითხავთ, ვინ არის აქ დამფუძნებლები? თავის სურათებით გაჩვენებთ ეხლა. SSS Telazis სამეთვალყურო საბჭოს არჩეული იქნა შემდეგი შემადგენლობით. Უყურეთ ახლა უსმინეთ ყველა სახელდაკვარს.
Abram Kovis Alexandres Evgenidze, Rusetis Federatsiis mokalake. Dabadebis tarixi 13-10-1977 წელი. Mtskhovrebi misamartze K Moskovi. Da misi misamarti. RSFSR-ის მოქალაქეებს საზღვრის პასპორტის სერია და ნომერი და ყველაფერი მითითებულია. გაცემული ШСС-ის მიერ გაცემის თარიღი 27.01.2020 წელი. Volkovi Dmitri Evgenidze, რუსეთის მოქალაქე. დაბადების თარიღი 30-10-1979 წელი. მცხოვრები მისამართი ქ მოსკოვი. მარშალ ამის და ამის მისამართი. Და ასევე ტელეფონის ნომერიც არის მითითებული. Nu e scola peri amogebuli, ma cred că unde e zare informația, sa jaro, romelii stau iant gverze ude, tamat. Me, ima sa idum no chiar moi povebi, e. Mahovi Iuri, Vasilize, Rusetis Federatsiis Mokalake, daba de bistarihi, nol și din orua, ta sa sa mâzdat tot cmeti celim, scovre mi șem cum, mi sa marze, k Sankt Petersburgi, ta sa sa mâzdat tot cmeti celim, Spisenskis, protocolis, da, se șemte, mi sa marze spitite bulia. Gazemis tarihi pasportis, sameti notfa, oriata, stefmeti celi. Samarini, Sergei Valentinidze, Rusetis Federatsiis Mokalake, dabadebis tarihi, atasra, bodiši, totmeti notfa, atasra, samozda, sameti celi, mshovrobi, misamarze, kalak, moskovši, teli moskovia, kazis, kazis, teli FSB. Gelenidze, Zurab, Givizze, Sakartvelos Mokalake, dabadebis tarihi, tormeti, ati, atasra, samozda, tormeti celi, mshovrobi, misamarze, aseșeptek, aseșeptek. Urskaya Koba, Abesalomizde, dabadebuli tarihi da ase shemdeg. Aseve SSS general direktori P. Balchugovi. Ara, ma salut, kit hulu. Ehla, tanam somlepi si azi kit hulu. Dimitri Govaruchini, tanam deoba, comerciuli directori. Daba de biseli, atasha samozdat hra. Alexei Balchugovi, Evgeni Bondarenko, tamdeobes getro, tamdeoba, finansuri directori, Evgeni Bondarenko, tamdeoba, corporațiuli, gamitare bisada, satarmoe bisakmis, ragaz, Dimitri Gavaruchini, tamdeoba, comerciuli directori, Iuri Mahovi, Sametvakuro, Sabčos Damoki de Belicevri, Dabadebuli Ataska Samozda Totmetels, Sergei Samarini, Sametvakuro, Sabčos Cevri, ASV, Sazogatovimi Zahmastrubeli Organovi Shemadgenloba, Sergei Kopcevi, tamdeoba generalul directori, dabadebuli atasras, samozda tormecels, ASV. Kopcevi, tak i githete ga? Alexei Abakumovi, Koba Hurtkaia, Dimitri Volkovi, Sametvakuro Sabčos Tavshdomare, tak i githet ertkhel, da aseve Dimitri Volkovi ari khemzvaneli SSS Sametvakuro Sabčos shemadgenloba. Agen ari qualaferi sabutebi chemo kargebi. Go, ekhla uqoret tken. Egre zotebuli opozitsia ro dakhtis da gatmokhtis, ai es Vitom Chorgoneishvilebi da
Raguari hoștarie bida zgavsni misni, romlebi spitom gaizahian, rusebi spokalakebi gavitne nakidan, ocupanti rusebi gaetre sakidan. Ce mă carge po, agen teli, ocupante bi fez, vă stalam somlebi, izi zei este la și, de echla, rato unde gagi curge, batone botgen rom, besomikavas, romelis, ibzis, atashas, otmozda, schratlidan, opit sau rătunța manandeț, საბჭოთა პერიოდიდან ეროვნულ მოძრაობაში ვარ ჩემოკარგო და არასდროს არ დაბორჩილები ვარ უკანონო ხელისუფლებას დღემდე რომ მომიწყონ პროვოკაცია რა არის გამორიცხული რაც თქვი წინასწარ იგივე გააკეთეს აგერ იმიტომ რომ რატომაც არა თავიანთ თქვი ძალა აღმართხნავსო ეხლა აი აქ ბატონმა ვლადიმერმა განაცხადა რომ კაცო ბესო მიკავა გაიძახის იმას რომ სანამ ზვიად გასახურდეს კანონი ხელისუფლება არ აღდგებაო მე თქვენ არ გაღიარებთ რა თქმა უნდა კაცო მე არ გაღიარებთ ეს მილიონჯერ მითქია საჯაროდ მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს რომ რა ქვია მაგას მე ვამტრევდე და ვლეწავდე მილიონჯერ მითქია როდესაც მე რამეს ჩავდივარ იმას ხელს ვაწერ რომ მე სხვა არ დააბრალონ მე ვაკეთებ, როცა ვაკეთებ და როცა არ ვაკეთებ, არ ვაკეთებ. და რა შეეხება მას, რა შეეხება კანონიერ ხელისუფლებას. ხო, მოგახსენებ კიდევ ერთხელ და საზოგადოებისთვის. 1992 წელს საქართველოში მოხდა პუჩი. ბანდიტმა, კიტოვანმა, სიგუამ, იოსელიანმა დაამხო კანონიერი ხელისუფლება. მოიყვანა ედუარდ შევარდნაძე, რომელსაც სამი წელიწადი კონსტიტუცია არ ჰქონდა, არანაირი კონსტიტუცია არ იყო, ბატონებო. და ისე არსებობდა ვითომ სახელმწიფო. ამის შესახებ უზენაესმა საბჭომ მიიღო დადგენილება და შესაბამისად, რომელიც ეგრეთ წოდებულმა პარლამენტმა ამათმა 95-ში, 16-ში, 18-ში აღიარა და თვითონვე აღიარეს, რომ მოხდა საქართველოში პუჩი. პუჩი რომ მოხდა, ეს იმას ნიშნავს, რომ დღემდე ეს პუჩი შედეგად განდევნილი ხელმწიფო არავის არ დაუბრუნებია. წაგიკითხავთ ახლა კანონს, რომელიც ვალდებულია საქართველოს მოქალაქე დაემორჩილოს და არა ფსბ-ს აგენტებს და იმის, რა ქვია, კგბ-ს გენერლებს. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს 1992 წლის 13 მარტის დადგენილება. 1992 წლის 22 დეკემბერს საქართველოს რესპუბლიკაში მომხდარი მოვლენების პოლიტიკური შეფასების შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭო ადგენს 1991 წლის დეკემბრისა და 92 იანვრის მოვლენები, რომელიც მოხდა საქართველოში, კვალიფიცირებული იქნა როგორც სახელმწიფო გადატრიალება. მეორე, არაკანონიერი ხელისუფლების სტრუქტურების სამხედრო საბჭო და ასე შემდეგ შექმნა, კვალიფიცირებული იქნა როგორც ხელისუფლების უზურპაცია. ყველა აქტი, რომელიც მიღებულია საქართველოს არალეგიტიმური კანონიერი ხელისუფლების მიერ, მათ შორის პარლამენტის არჩევნების დანიშვნის აქტი, გამოცხადდეს იურიდიული ძალის არ მქონედ. სახელმწიფო გადატრიალების ორგანიზატორების მოქმედება კვალიფიცირებული იქნა როგორც სამშობლოს ღალატი. მეხუთე, საქართველოს მოსახლეობას მოუწოდებ უკანონო ხელისუფლების დაუმორჩილებლობისაკენ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, რომელიც წეს გამოქვეყნდა პრესით, გაზეთი საქართველოს რესპუბლიკა, ნომერი 2, 6 იანვარი 2007 წელი, ბატონებო. ეს არის საჯარო გაზეთი, სადაც ქვეყნდება დადგენილებები და კანონები, თქვენ კარგად იცით. აი რასთან ვარ ჩვენ საქმე. ასე რომ აქ ეხლა მზადდება ჩემს წინააღმდეგ პროვოკაცია, რასაც მე ვაფიქსირებ და აქედან წავალ, რა თქმა უნდა, და ჩავაყენებ ისევ და ისევ საქმის ხურში იმ ორგანოს, სადაც მე ჩავაყენე და ეს დოკუმენტაცია გადავეცი, იმიტომ რომ ხვალე შეიძლება იგივე გააკეთონ, თუმცა მე ეს დაფიქსირებული მაქვს და თვითონ ჩაჭრა, თვითონ მე გაიყვანო და დამაბრალონ მე. მასე ჩემო კარგებო, ხვალე შეუძლია ჩემი ციხეში გასვლა და შეიძლება თქვას ეს თელასის წარმომადგენელმა, ბესო მიქავა მე ცემა, ვიღაცამ ხელი დაარტყას და მე დამაბრალონ ეგ. ძალიან ადვილად. იმის მაგივრად რომ აქ გაერკვია მას და მოესმინა თუნდაც მისი გაგებით მოქალაქისთვის, თუნდაც მისი გაგებით აბონენტისთვის, ხო?
ასევე ამ განცხადებაში ვალერი მიკავა მოხსენიებული და ვალერი მიკავა აქ არავის არ დაუბარები ეკაცო მე და მაბარეს როცა ფულის ამოღება უნდათ მაშინ უჩივიან ვალერი მიკავას და როცა რამე ფუჭდება ან თვითონ აფუჭებენ რა თქმა უნდა უნდათ ჩემი და როდეს ხდება როდესაც არის დაძაბული სიტუაცია ქვეყანაში მაშინ თორე ლოგიკური შეკითხვა ისმის კაცო თუ მანამდე სასამართლო წესით ამოქონდა თქვენ ის შესაბამისი დანახარჯი რაც შუქიზე მოდიოდა ეხლა რა მოგივიდათ ეხლა რატო არ მიმართეთ სასამართლოს რაშია საქმე ასე რომ ეს ორგანო ორგანიზაცია ემსახურება რუსეთის კგბ-ს და ფსბ-ს ასევე მინდა მეთქვაში გახსენოთ ღარიბაშვილის განცხადება რომელმაც განაცხადა რომ სააკაშვილმაო გაყიდაო სტრატეგიული ობიექტებიო და ეს არ იყო სწორი დიახ ბატონო ირაკლი არ იყო სწორი იყო უკანონო და აგერ არის ეს სააკაშვილმა გაყიდა 2008 წლის მერე შესაბამისად კეთილი ინებეთ და ეს სახელმწიფოს დაუბრუნეთ მეცით სახელმწიფოს იმიტომ რომ ჩვენივე შუქით ჩვენივე დენით ეს ხალხი ჩვენ გვაყაჩაღებს არამარტო გვაყაჩაღებს მას იხენებს პოლიტიკური ზემოქმედების საშუალებად ბატონებო იმას კი არა რომ ეს შუქი მას ჭირდება ჩემ წინაამდე საპროვოკაციო თორე კიდე გეუბნები თუ მანამდე სასამართლოში გარბოდით ეხლა რატო არ წახვედი სასამართლოში და რატო გინდათ რომ ბესომიკავა ისტორიაში გამოაჩინოთ თითქოს ანგრევს ლეწავს და თან ეშინია არა ჩემო კარგებო მე ჩემი გაკეთებულის და ჩემი საქციელის რასაც ვაკეთებ ამას ყოველთვის ვიტყვი საჯაროდ მეც არ გავაგრძელებ თქვენთან საუბარს ყველა საქმეს რომელსაც მე ჩავიდებ და გავაკეთებ ჩაგაკეთებ საქმის კურჩი შესაბამისად გამოვაქვეყნებ ამარტ სოციალურ ველზე რატომ იმიტომ რომ ისტორიას დარჩეს იმიტომ რომ ხალხმა გაიგოს რომ ეს ეგრეთ წოდებული ოპოზიცია ზის აქ ამათი ნაღიდი აქიდან ფინანსდებია როგორც ხოშტარიას რუსეთიდან უგზავნიან ბევრს აქიდან თქვენი ჯიბიდან ამოღებული ფული აფინანსებენ თქვენს წინაამდეგვე და ის გაბერილი ტარიფები რომ გაიძახდა ყველა ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ბლოკი რომ 5 თეთრი იქნება 10 თეთრი იქნება საწავიდა ის აა თქვენ ჯიბეში მიდის არა ის ვიც თვითონ აპროტესტებით ინგა გრიგოლიადან დაწყებული იმ ფიზიკური დამთავრებული დაგავიწყდათ ის ხო ასე რომ ხალხო მე ყველაფერი გითხარით თუ ვინმე ამ ქვეყანაში ვითომ ოპოზიცია არის მოუწოდეთ აქ მომართონ აქ ზის ფსბ და კგბ აგერ სახლი და გვარებით საგიკითხეთ ესენი არიან დღემდე რუსეთის მოქალაქეები და ინტერრაოს წარმომადგენლები და ინტერრაო არის პირდაპირ პუტინის დაქვემდებარებაში ეს არ არის კერძო ბიზნესი რუსული მადლობთ ყურადღებისათვის კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე